ეს არც ანტარქტიდაა და არც გრენლანდია. ეს ჯავახეთია. ერთ-ერთი ყველაზე ცივი და ჩუმი რეგიონი მთელს ამიერკავკასიაში. ვულკანურ პლატოებზე გაშენებული სოფლები, უსასრულო მინდვრები და ყველაზე დიდი ტბები, რომლებიც ზაფხულში სიცოცხლით სავსეა, ხოლო ზამთარში თითქოს ყველაფერი ჩერდება. ეხლა ვიმყოფები ყინულის უდაბნოებში და მივდივართ ერთი სოფლის სანახავად, რომელიც სულ დაცარიერებულია. იქ მისასვლელად კი საჭიროა საქართველოში ყველაზე დიდი ტბის გადალახვა. აი ესეთ რთულ პირობებშიც ქარვა ჩვენს გვერდით არის და სოფლების აღმოჩენის გზაზე გვამხნევებს. მიუხედავად ამ რთული პირობებისა, აქაური სოფლები სავსეა ხალხით. და მაშინ, როცა ამდენი მიტოვებული სოფელი გვხდება საქართველოს სხვა რეგიონებში, საინტერესოა რატომ ჩერდება ხალხი აქ. სწორედ ამის აღმოსაჩენად გავეშურეთ საქართველოს ყველაზე უცნაურ რეგიონში.